Kamu cevap mogi salmı bit pres çün Da enet ortal rozet çarçotri neyse ki çarçoyu ikine bak bak da orisali rozeti orisali seti çoğulu rozeti Anam de könümün babası bu tavut. Sadeli bir. Brawl, która sadzę z jałce, lewe caci ruła. A jest i. Milebis, milakebis. Zugiem z bunik se zachist. Dach eneba. Rata. Rozet jest klemnik ma i szuła z jarga dać raz dać ryż drus. Sadzę nie jest kotak na chyłari. Argri chyba. Tabulowa, pigdapir. Ჩდება თავისუფლად სადენში ესე იღებთ და თავისუფლად სვავთ შემდეგ ჩვენ უკვე დამონტაჟებულ მილაკებს დავპრესავთ სპეციალური საპირე საშუალებით დავპრესავთ აი ამ საპრესით ბოლომდე ვსვავ და ისევ პრესავთ. როგორც ხედავთ, ექვსივე სადენი დაიპრესა. ისევ თავისუფლად. თუ წარმოიქვლა აი მე წანაზარდები კაბელის საჭრელით ან კონეტარათი მოვაჭრით ზედმეტ ნაწილს ახლა გვი ყველაფერი გასწორდა გვიწევს როზეტების დაყენებას, ესეთი როზეტების დაყენებას. აქ შემოდის კვება, აქედან გადადის უკვე მეორე როზეტზე. აქ მონიშნულია როზეტზე ნეიტრალი და ფაზა, ენი და ელის სახით, ენ არის ნეიტრალ, ელია, ელ არის ლაინ, ანუ წრედი, საიდანაც შემოდის ფაზა და ჩდება ამაზე. პრინციპში ამას არ აქვს არსებობს თუ შეგიძლიათ თქვენ აქ შეცვალოთ მაგრამ როგორც არის ესე დავაყენოთ ყვითელი ამ შემთხვევაში აქ არის ფაზა ლურჯი არის 0 ყავისფერი ფაზა თეთრი 0-ია და გადადის მეორე სადენზე ეს ერთი შემდეგ მეორე აუცილებლად უნდა მოუშვათ ჯერ შემდეგ
კარგად ჩავსვათ და ისე დაუჭიროთ. ისე. მეორე სადენს ასე ფაზის ნიშნზე ფაზას ჩავსვათ 0-ზე 0-ს და ისე დავამაგრებთ. ერთი რაც მეორე ვიწყებთ უკვე როზეტების ბუდეებში დამონტაჟებას. პირველ რიგში აუცილებლად უნდა ესე მოუკეცოთ ორივე სადენი ან ოთხივე სადენი გააჩნია რამდენი როზეტზეა გათვალისწინებული. აი ესე უნდა მოიკეცოს, რომ სადენები არ მოყვეს როზეტის გვერდებში. აი აქ სადაც არის სპეციალური სამაგრები, რომ ამ სამაგრემა შემდეგ არ მოახდინოს ამ იზოლაციის გაყოლება და კორპუსზე დენის გადატანა. ეს სახიფათოა. ოდნავ ამაგრებ ჯერჯერობით, რომ გავასწოროთ შემდეგ თარაზოში ორივე როზეტი მეორეს როზეც ასევე როგორც ხედავთ აქ უნდა იყოს მოკეცილი. აი ასე. აქ შეიძლება კიდე ორი სადენი იყოს როგორც აქ და გადადიოდეს მერე შემდგომ მესამე როზეტზე მაგალითად. თუ აქ არის 3-4 დამონტაჟებული, ის ასე უნდა იყოს მოკეცილი, არ უნდა იყოს გვერდებზე, როგორც წეგან გითხარით. ამასაც ასევე ვასწორებთ ოდნავ. ველია, აი ესეთი პატარა შურუპების მიმაგრებაც ხედავთ თქვენ. ეს შურუპები მოყვება ამ როზეტების ბუდეებს. ეს შეიძლება დავაყენოთ როგორც გვერდებზე აქ, ასევე ზემოთ, მაგრამ არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. ამ შემთხვევაში მე დავაყენებ აი აქ. აი ასე. ეს გება იმიტომ, რომ ადვილი იყოს გასწორება, არ ამოვარდეს გასწორების დროს როზეტები ბუდეებიდან. თქვენ ხედავთ, რომ როცა ეს დადგა, უკვე ადვილია, ეს მოძრაობს აი მჭრილში, როზეტი მოძრაობს აი ესე და ადვილად სწორდება. ამას უბრალოდ დამაგდეს თავისთავად ცხადია თავარი სამაგრები, რომელიც მთლიანობაში იჭერს როზეტს. თავარი სამაგრე მდებარეობს, რა თქმა უნდა, როზეტის შიგნით და ეს არის გარეთ უკვე. ეს მეორე სამაგრი, რომელიც არის ხრახტიან შურუპებზე. ეს ასევე არის არა მარტო სამაგრი, არამედ სპეციალური გასასწორებელი ამ როზეტებისა. ისევ სამაგრის საშუალებით, რომელიც როზეტს აქვს შიგნით, დაუჭერთ როზეტს. ეს სამაგრი სპეციალური ხამუტების საშუალებით ფართოვდება და ბუდეში იჭერს როზეტს, რომ ის არ ამოვარდეს. ვამაგებთ ჩაჩოს, დავამაგებთ ეც. შემდეგ ვიღებთ მეორეს, მეორეს მომაგებთ.
ახლა დავადებ თარაზოს და ვნახავთ მის სიწორეს. ხედავთ რომ ჩარჩო სწორია. თავზე გიჩვენებს მის სიწორეს. ახლა ჩავთავთ და შევამოწმებთ. იღებთ ინდიკატორს და ვაერთებთ ფაზის წრეში. ეს არის 0. შეგვიძლია ჩავთვლით ნათურაც. დასრულებული სამუშაო. დიდი მადლობა, თუ მოგეწონათ ვიდეო და ლაიკით. დროებით.